მოგესალმებით გოგო, დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ შეიძლება კრიპტოს გატანა CryptoTab ბრაუზერიდან. ეს თუ არ იცით რა არის მაინინგის ერთ-ერთი საშუალება, გამომუშავებთ აქედან ბიტკოინს, სულთა ბიტკოინი სხვა ვერაფერში ვერ გადაიტანან ფულს, მაგრამ როგორც იცით ბიტკოინი არის საუკეთესო ფული რაც შექმნილა მსოფლიოს ისტორიაში, ყველაზე მყარი და ამ შემდეგ. და სწორედ ამიტომ ძალიან მიყვარს ეს პროგრამა, ვიყენებ სულ რა თქმა უნდა, სულ როცა შეიძლება. ესე იგი, დღეს მე ეს რაღაც მინდა გაჩვენოთ, აი ავაგროვე სადღაც $2 გამოდის მე მგონი ეს, ხო? სადმე ხო არ წერია აქ? არა, აქ არ არის. მოკლედ სადღაც $2 არის ეს ბიტკოინი 0.0045 და რაღაცეები. სადღაც 15 დღეში ავაგროვე ეს, ეხლა რაც არის. აი ხო აქ წერია რომ ისაო ეს არის $2.95. გატანა როგორ შეიძლება აქედან? Withdraw BTC გატანა, ანუ ბიტკოინის გატანა. ეს არის ჩვენ ბიტკოინის ადრესი. მოკლედ, ეხლა ჩვენ გვჭირდება საიტი, ანუ ჯერ არ ვიცი რომელი ვიდეო გამოვა, ეს თუ Honeygain-ის, ჩავწერე ერთად ეს ორი ვიდეო. Honeygain-დან გავიტანე $20 და ანუ ერთ და იგივე დღეს ვიწერა ვიდეოებს, და არ ვიცი ჯერ რომელს დავდებ, მაგრამ წინა ვიდეოში გაჩვენეთ და ანუ ეხლა მაინც გაჩვენებთ კი თავიდან, რომ ანუ მე მაქვს Binance-ის კრიპტოსაფულე, საუკეთესო კრიპტოსაფული არის, იმიტომ რომ ტრეიდებზე დაბალი პროცენტები არის და ანუ ძალიან ბევრი ადამიანი აქვს. მსოფლიოში არის პირველი კრიპტოსაფული, ანუ გამოყენების და სტატისტიკების მიხედვით და ანუ როგორ შეიძლება ახლა ამის ანუ გადმოსაწერი და ჩემი რეფერალური ლინკი იქნება აღწერაში და გადმოიწერთ და უჭირ გაგეთ ამის აკაუნტად დრო რაღაც საჩუქრები არის ხოლმე. ეხლა როგორ ვიზამთ? ამის აკაუნტს როცა და იმას დარეგისტრირებით ამის აკაუნტს გააკეთებთ და მე ვერიფიკაციას გავივლით, ანუ პასპორტის სურათის გადაღება და რაღაც ეგეთები უნდა. ესეთ იმაზე გადმოგიყვანთ, რა ქვია, Windows-ზე, ან ტელეფონის აპით შეიძლება, მე მაგრამ კომპიუტერში ჩემია. დავაწევით wallets და overview არის, სადაც ინახება ჩვენი ფინანსები, ესე რომ ვთქვათ, ანუ აქ უნდა იყოს ფინანსები, მაგრამ ეხლა ჩემი გამორთული მაქვს და ვერ დაინახავთ. და ანუ ესეთ რაღაცა არის, დეპოზიტ, ვეთქვათ რა წერია. წინაშე წაგიხსენეთ, რომ ეს არის ბიტკოინის დეპოზიტი და ანუ არა მარტო ბიტკოინის, ზოგადად კრიპტონების ნებისმიერის, აი აქ ადრე სადღაც 0.60 ბიტკოინი მოსქენი, 0.60 ბიტკოინი მეტი, 0.60 ცენტის ბიტკოინი მოსქენი, შემოვიტანე, ეგეც CryptoTab-იდან არის ხოთა შორის. და ანუ კრიპტო დეპოზიტი და fiat დეპოზიტი. fiat დეპოზიტი არის ლარით და რაღაც ეგეთებით რო იყიდო, ანუ დოლარით და რაღაცები უფრო აქ ლარი არ მგონია იყოს და ჩვენ გვჭირდება კრიპტო დეპოზიტი. კრიპტო დეპოზიტს დავაწვევით და გადაგვიყვანს აი ესეთ რაღაცაზე და select coin ბიტკოინი და ანუ select network-ი, ანუ რომელ chain-ზე უნდა გადმოიტანოს და დავაწვევით ბიტკოინის chain-ს. აქ სხვა რაღაცებიც არის, მაგრამ ამებზე არ გინდათ, ანუ უბრალოდ არ მოგცემთ უფლებას, რომ ეს გააკეთოთ. და მე აი ამ რაღაცას ამოვიგდებთ, ამას დააკოპირებთ და ჩაწერთ აი აქ ადრესში, ხო? paste და გადამოწვევთ, რომ იგივე იქნება, ანუ 1L7 იწევდა BBC-ით მთავრდება, აქაც ეგ არის. კი ბატონო, მე გახვალთ აი ამ კაპჩას გაივლით. ახლა დაჟე ანუ იმდენჯერ მაქვს გატანილი, რომ მე მგონი აღარც მიგდებს იმას და დააწვევით, რავი, რამდენიც გატანას გქონდა, რომ მე მაქს გავიტან, რა ბევრი არ არის მაინც და იყოს, რატო არა და withdraw. და ანუ ახლა we have just sent you an email confirmation link. Please check your inbox, follow the link to confirm the request. I open inbox. აი email-ზე მომივიდა ესეთი რაღაცა, რომ confirm withdraw, იმიტომ რომ კი სწორი არის ყველაფერი. ხო. კი ბატონო, confirm-ს დავაწვევით და withdrawal confirmed. We will make the payment of Bitcoin soon. It usually takes within 1 business day. აუსტრაფებიათ ანუ ეს. იმიტომ რომ აქამდე რომ გადმოტანილი ბევრად დიდი ხანი ჭირდებოდა. რაც საკმაოდ კარგი არის. ხო რავი, ანუ სულ ეს იქნება მეგობრებო დღეისთვის, ეხლა ეს გაქრება აქ რაც არის ფული და დამერიცხება. ეხლა დაველოდები ზუსტად როდის ჩამერიცხება და გაჩვენებთ ამ ჩარიცხულ ფულს და გეტყვით რამდენი დღეც დაჭირდა ამას. მანამდე მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ
ჩემ არხზე უკვე 1100 ნახოს გავწვდით და 24 გამომწერება მომატა და ამ შემდეგ და ანუ ყოველ დღე მომატება გამომწერებით თითქმის და ნახვები ხორას ლაპარაკობ. ამის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. თუ გაინტერესებთ ასევე როგორ მუსიკას ვაკეთებ, აი აქ არის ჩემი მუსიკის არხი. ხო, ამ ყველაფერს ლინკები იქნება აღწერაში, მუსიკის ლინკი, კიდე Binance-ის საფულის ლინკი, რომელიც ანუ აუცილებლად გადმოიწერთ, იმიტომ რომ ყველაზე წამყვანი ონლაინ ბანკი არის, რაც არსებობს დედამიწაზე, შეგიძლიათ ნახოთ მერე. და ანუ სადაც ყველაფრის გაკეთება შეგიძლიათ ტრეიდები და ასე შემდეგ რაღაცეები და მინდა კიდე რომ ვიდეოები გავაკეთო ამ იმაზე Binance-ზე, იმიტომ რომ კარგი პროცენტების გამომუშავება შეიძლება მანდ. და რავი, თუ დაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარებში. და რავი, ეხლა შეგხვდებით, როდესაც ფული მოვა უკვე. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით და მინდა გაჩვენოთ, რომ რამდენიმე დღეში მოვიდა ის დოლარი და 60 რაღაც ცენტი, რომელიც გამოვიტანეთ. ეხლა ნახოთ ზუსტად როდის იყო, მეც არ ვიცი, ესე იგი აქ წერია 17 და დღეს არის 21. აქ მიჩვენებს, რომ მოვიდა 6 საათის წინ წერა ვნახე, ხო? ხო, აი 6 hours ago. ანუ მოდის სადღაც 3-დან 4 დღეში რა, ანუ ესეთი ვარიანტია და აი დავაწვეთ, ნახოთ, მაქვს ბიტკოინი $1.77. ეხლა ცოტა დაიწია ბიტკოინმა, მაგრამ არ აუშავს მომავალში ვიცი რომ ავა და ავა. იმიტომ რომ სულ ეს შეება ბიტკოინი. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის. შემდეგი ვიდეო დაიდება იმაზე როგორ გამოვიტანე ფული, იმიდა რა ქვია. როგორ გამოვიტანე ფული ჰანიგეინიდან და აი უკვე 0.37 ცენტი მაქვს. ნახეთ დღეს მივარდა 200 იმიანი რა ქვია. 200 coin-იანი ჯარი რო არის ყოველ დღე რო ვაგდებ. აი სულ ეს იყო მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და თუ გინდათ რომ კიდე გადავიღო ესეთი რაღაცეები. გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ თუ რაიმე აპის განხილვა გინდათ ან რა შეკითხვა თუ გაქვთ, იმიტომ რომ ვცდილობ ძალიან რომ ყველას გავცე პასუხი და მომწონს რომ ესეთი შეკითხვები გაქვთ და გინდათ გარკვევა და ახალი გზების მოძებნა, ფული გამომუშავოთ ონლაინ. და რავი, კიდე თუ არ იცით წინა ვიდეოებში ნათქვამი მაქვს, დარწმუნებული ვარ, მუსიკოსი ვარ და მუსიკის ლინკებიც იქნება აღწერაში და რავი, თუ დრო გაქვთ, ცოტა ხანი 10 წუთამდე დაახლოებით შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ როგორ მუსიკას ვაკეთებ. კარგით, შემდეგ ვიდეომდე მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით.